სამწუხაროდ ნახე ისეთი კარგი შპალერი რომ მოგეწონება, მაგრამ მაგალითად მივდივართ მიჰაუსში, რაღაც აქცია არის ყველა შამ, ხო? აქციაა? თუ? მე რა აქცია რა ცოტა აქვთ რაოდენობაში დარჩენილი და დააკრეს ფასი ხო რომ გაყიდვენ. ხო, მოკლედ უნდა ვნახოთ. ა რა უნდა მეკითხა კიდე შემოსასვლელში და ზალაში ერთნაირ შპალერს ვაკეთებ თუ სხვადასხვას? ანუ ფერი მეთქი ოდნავ აი მაგალითად ზალაში თეთრი და იქ სხვა ფერი. არა. არა, ერთ ფერში გავაკეთოთ რა. ღია ფერში და მე თეთრი მინდა. ყველგან? ყველა ყველგან არა, მაგრამ აი ზალა მაინც. ზალა ვიცი. ზალა და შემოსა. აი რომ შემოდიხარ თეთრი ეფექტი უნდა იყოს ჩემი აზრით რა. ანუ ზალის შპალერი მაშინ აქ არ მოძებნო, იმიტომ რომ ვერ ნახავ. აქ რაღაც ოდნავ აი კრემისფერი, ფილოცლისფერი, ცოტა ოქროსფერში, ცოტა სერში ეგეთები იყო გუშინ რომ ვნახე. ვნახოთ მაინც. აი თეთრი ჭერი და შავი შპალერი ისე ლამაზია ხო რომ მე ძალიან მომწონს. გემოვნების ამბავია. აი ისეც ვამბობ მე ზოგადად რა, აი ცადას და შენ არ მიჯერებ. ანა ეს. ზალაში შენ. ხო, ზალაში. რაღაცა ესეც, ან ესეც, ან აი ესეც თუ შეიძლება რომელიმე ან საძინებელში, ან შენ იმაში, ან ერთ სპალმაში, ან მეორე სპალმაში, ან აი ესეთი. ხო. ან აი ესეთი. აი ეს არა უფრო. აი რაღაც ესეთი ხო. იცი აბა კიდე რეებია. ან აი ესეთი, ან აი ესეთი. ან აი ესეთი. აი ესეთი. რომელიმე შპალნიაში. ხო, შეიძლება, არჩევა შეიძლება აქედან რამის. აი ეს ჩვენს რას გავს, ჩვენს სპალნას. მაგრამ მაინც ცოტა მუქია. ან აი ესეთი. ეგ ისეთი შპალერია, რომ ის სველდება თუ რაღაცა? აი არ ვიცი. გარეცხვა და ის თუ რა შეიძლება. შემოსასვლელში ის ხო არ უნდა ვქნათ, თუ არ იქნება? თუ მოგინდება, მე ქვა გავაკრათ ვაფშე. აი ესე ჰმ. აი ესეთი არ გინდა? სად? ზალაში. ზალაში შეიძლება. რომელიმე სპალნისთვის მაგალითად. აი მე მაგალითად აი ესეთები უფრო მომწონს რა. ო, კაი რა. რა. რა ვიცი, რა ვიცი. ეს ჩემ მანიკურს გავს. აი. აი ცისფერში გადადის ცოტა თუ სერში. აი ესეთი მომწონს მე, მაგალითად. სად შეიძლება გავაკეთო? ეს სპალნაში იცი როგორი მინდოდა და მე აი თეთრი არა რაღაცა აი წენაკი რო ქონდეს, ან ცისფერი, ან მწვანე, ან ხო იცი რაღაცა ეს რო ქონდეს. აი ნახე ეს ფერიც ის არის რაღაცა წყლი ფერია. მოყვითალო, მოკლედ შენ მოგწონს ოქროს ფერები, როგორც მე მივხვდი. ნუ ლამაზია რა, რა. ხო. აი ეს არის. ჩვენ სახლს კი მოუხდება ფერი. დაჩხაბნა ვაფშე მე მოგეთი. არა, ეგ არა. ეს მკვეთრები არ მომწონს მეც, აი ბაცი მომწონს. აქ შესაღებებია რა წინადად. აი ის იქეთ რო არის, აშკარად ის უფრო ხელში იგრძნობა, რომ უფრო კარგი არის, მაგრამ ესეც მომავალი არის რა. მოკლედ ესეთი გადავწყვიტეთ ზალაში. მე მედია არ გადავიფიქრებთ. მერე არ ვიტყვით, რომ არ მოგვწონს. და ესეთი გვინდა სპალნაში, ვფიქრობთ ჯერ. არ ვიცი. ეს ცოტა თითქოს ოქროს ფერში გადადის თუ ოდნავ მოყვითალოში და ის თეთრია. ის თეთრი ზალისთვის ავარჩიეთ და ეს ამას ვფიქრობ, ესეც თეთრია, მაგრამ რაღაცა იმაში გადადის მაინც ფერში, ესე მგონია. აი უფრო თბილი თეთრია რაღაცნაირი რა. თბილი თეთრია თუ ცივი? მე მგონი კლასიკური თეთრი უნდა იყოს. ჩვეულებრივი თეთრია, ანუ ისეთი არ არის. აი როგორ აი ის არის ცივი თეთრი აშკარად აი. აა ხო, აი ეს აი ნაცრისფერი თეთრი ეგეთი არ მინდოდა. ანუ ნაცრისფერი არ მინდა. როგორც ეს ნათება, ეგეთი. ჩვენ უფრო სახლი გვაქვს, აი ერთიანად დაგისკოჩო თუ გავყოთ ხუთ-ხუთს? ერთიანად. მე მოდი ხო არა მიხარია. კი, აი უბრალოდ გამიჭირე რომ თუ ადვილი იქნება გავყოთ პრობლემა. მოკლედ ვიყიდეთ შპალერები ზალისთვის და სპალნისთვის, ეს ორი გარშემო ზალისთვის და შუაში სპალნის. უკაცრავად ეს სანტექნიკის რაღაცები სად არის ბატონო ეს ექციაში? ესე თითქოს ერთნაირი ჩანს, მაგრამ არ არის ერთნაირი. ეს ცოტა სხვა ფერში, ეს ცოტა წყვილო ქირის ფერში გადავიდა. აბა დღის შუქზე შევხედოთ. არა, ლამაზია. ძალიან ლამაზი ფერია. მეც რომ კარგია. всё, ესე იგი სპალნა და ზალა ნაყიდი გვაქვს. ეყოფა? ხო, დათვლილი. ანუ ზუსტად იყიდე, ხო? ბავშვების სპალნა დაგვრჩა საყიდელი. მოკლედ, ჩვენ როგორც გვინდოდა რა, ეს თეთრი სახლი, ღია ფერის სახლი. 100 ლარიანი შპალერი ვიყიდეთ 38 ლარი. გაფენილი ვერ ვნახეთ, გაშლილი, შეკრული იყო და ისე ვიყიდეთ. გავრისკეთ, მაგრამ მაინც ეტყობოდა რა, როგორიც არის დაახლოებით, ასე რომ მე მგონი რომ მოგვეწონება. გაკრული მე მგონი ძალიან ლამაზი გამოჩნდება. ვიყიდეთ ესე იგი ზალა და სპალნა, ზალის და სპალნის შპალერი და დაგვრჩა ბავშვების ოთახის. არც ერთი არ მოგვეწონა. რაც მოგვეწონა აღარ იყო მარაგში. ჩვენ ისევ ჩვენ ისევ მიხაუში ვართ, მეგობრებო. ამჯერად რას ვეძებთ? კიდე შპალერს, რომელიც დაგვრჩა ბავშვების ოთახისთვის. უბრალოდ გვინდა რომ კიდე ერთხელ შევათვალიეროთ. და ხო. ნახოთ აბა, მაინც კარგად დავათვალიეროთ. კიდე ესეთი. არა, ეს რაღაც ნაცრისფერში გადადის და ეგეთი არ მინდა. აი იქეთ ფერადები თუ გინდა, იქ რაღაც ფერადები. ფერადები ვინ გითხრა რომ მინდა? არ უნდათ. ან ესეთი ფერი გინდა? რა ვიცი. აი ეს ეს რაღაც ცისფერი ეტყობს თუ არა? ცოტა რაღაც მონაცრისფრო ფერია. აი ეს კაია ვითომ. თუ რაღაც ბეჟი ეფექტი აქვს. რატო არა? კაი, ნახე მოდი გავხსნათ. უი რა კაი ხარისხია თან, ნახე. აი მაგათ ოთახში ეს ტილოა იმედი, ნახე. აი ჭერა. კაია. ვარიანტად მომწონს მე ეს. მაგრამ რაღაცა ისე დევს, რომ ერთია მე მგონი. ხო, ეგრეც გვინდოდა ჩვენ პრინციპში. აი ეს მე ის მომწონს ახლა მე მაგალითად. არა, არა, ეს მე არ მომწონს. ეს ნახე, გეგონება ისა აცქლებილი კრასკა არისო. ხო, აბა ეს კითხე. აი ლაშა ეს, მოიცა აი ესეც. თუ არა, არა, ეს არა. ეს ძალიან ისეთი. აი ეს ძალიან სადაა რაღაცნაირი. მე მგონი ლამაზი იქნება. ცოტა ისეთი ბეჟისფერის ისინი აქვს. რაოდენობები არის ცოტა. ორი ცალია მხოლოდ ეს. აა, ექვსი ცალი. აა, ორი ცალი. ექვსი ცალი. აა, და აი ეს და ხარისხიც კაია, ხო? აი ეს იგივე მოდელი არის. ფერიც იგივეა, უბრალოდ რაღაც პატარა სხვაობებია წერტილებში არის. აი ესეც ლაშა ნახე. იგივეა, ოღონდ მოვარდისფროა. ხო, ესენი იცით როგორ არის? ესეც იგივეა? თითო ორი რგი, ესენი და ყველა დარჩენილი საერთოდ. ამას წინათ ავიღე 10 ცალი და 6 ცალი აქედან. ეხლა აღარ არის უკვე. ხო, გამიჩვენდა და შემოსატანია. ნახეთ, რეები შემიძლია შემოგთავაზოთ. ეს მუქია ძალიან, ჩვენ ღია ფერებში გვინდა. ან ბეჟი, ან თეთრი, ტილო ზღვისფერი რაღაც ეგეთი და საერთოდ ხო არის რა. თეთრი? ხო, ან თეთრი ეგეთი ბეჟი. აი ეს. ნახე. ესეც რაღაც ან აი ეს ლაშა, ნახე ეს რა ლამაზია. არ ვიცი, ლამაზია? ნახე შენც აბა. ხო, კი, კარგია, ესეც წავა ბავშვების ოთახში. ხო, რაღაც მოვარდისფრო ურტყავს თუ მეჩვენება. არა, ცოტა ვარდისფერში გადადის ოდნავ. ანუ მგონი ესეთი ცალი ვარჩენით. აუ რა, ეს როგორ მომწონს. მაგის მსგავსი. აი, ესეც გეუბნები ხოლმე რა, აი ღია, ოღონდ ოდნავ რო მოგწონს? აი ეს ეგ არის. იგივეა. არა, განსხვავებულია. აა, განსხვავებულია? არ გადიება. ხო, გაქვს. ჭრილები განსხვავებულია. და ესეთი გაქვთ? აქ კი არის. რამოდენიმეც არის კიდეებს აქვს. აი რაღაცა ძალიან გავს მაგას. ეს და ეგ ერთ და იგივეა. კი. ეს სამი თოფი არის აქ ხო ესეთი? იგი ერთიც დაგვაკლდა, აი ექვსი ცალი გვჭირდება და მიგვაქვს, მაგრამ ერთიც გვინდა. რა ვიცი. მე მგონი კაი ფერია. კამერაზე უფრო მუქად ჩანს, სინამდვილეში რო ღიაა და აი ძალიან ოდნავ გადადის ვარდისფერში, ძალიან ოდნავ. ო, კამერაზე რა მუქად ჩანს. სინამდვილეში არ არის. აი თეთრია და აი ძალიან ისეთი ჭუჭყიანი ვარდისფერი, ოღონდ ძალიან მკრთალად. აი ეს რა არის? აი ეს ეგეთი ხო არა. არა, აი ეს გავს, აუ ის რა კაია, ის მე ეს უფრო მომეწონა. ეს რა კაი ფერია. ეს ძალიან მომეწონა. ცალი რაც არის. აა. ძალიან მშვენიერია რა. მჰმ. მოკლედ ვიყიდეთ ეს შპალერები, ამოვიტანეთ, არ ვიცი, არ გამიშლია. აი ესე ვიყიდეთ, იმედია რომ კაი იქნება. რავი, ნახოთ. აქ რა ხდება ეხლა ჩვენ ბინაში, ტუალეტში ჯერ არაფერი. აბაზანაში, სპალნაშიც როგორც დავტოვე ჯერ ისეა. აქაც. არა, ეგ ეს დაშრატულია ჭერები ყველაფერი. ეგ მე მგონი მაშინაც გადავიღე. არა, ჭერი არ იყო. აა, ჭერი არ იყო, ხო. აბა აივანი. აბა. აა. ეს არ მოგწონს ისა? კი. მე რაღაც კრიელდება ვაფშე მე ნახე შენ. ძალიან ლამაზია. დღის შუქზე რა ლამაზი, თან გაკეთებული უკვე. ანუ ის ფუგა ჩასმული აქვს უკვე? არა. არა? ჯერ არა, ეგ მშობებში. ხო, რა კაია დღისით გაწმენდილი. აა, მოდი ის შპალერი გაჭრა. ამოვიარეთ დღესაც. დღის შუქზე ვნახოთ ჩვენი აივნის ფილა. აივნის იატაკი. ესე გამოიყურება. მე მგონი ძალიან მოუხდა აი ამ აგურის იმას კედელს ეს ფერები. ეხლა ვნახოთ შპალერი დღის შუქზე კიდევ ერთხელ. ეს. არა, მაინც უკან რჩება, რომ და არაფერს არ გვიჭირს მაგას. აი ესეთი ფერია. უკეთ შენ უამბობ, ეგრე თუ გამოვიდა უკეთესი იქნება. და ეს? აუ, ესეც რა ლამაზია. ეს ზაგისაა. გავს. აუ, რა ლამაზია. აბა გაშალე. გაშლილი არ გვინახავს. აი ნუ დღის შუქზეა. ასეთში კამარა. აბა. რა ლამაზია. იდეალური. კაია. კი ძალიან ბევრი ჩუქურთმები აქვს, მაგრამ არა ლაშას მოსაწონიც არის და ჩემი. მაშინ ქაღალდი უნდა იყიდო. და ეს მუქი ხო არ იქნება? ლამაზი გამოვა. ხო? ეს ხო? ხო, იქ რო გავაკეთე. აა, ესეთი იყო ზუსტად ფორმა. ზუსტად ასეთი. აა. მე მეგონა შენ ხარისხზე თუ მითხარი, ეგეთი ხარისხის იყო. ზუსტად ეგ მაგ ფერის იყო მაგ. ამას ხსნი? აი ეს ვიყიდეთ ისე რომ არ გაგვიხსნია. აგიტო ამოვედი, ეხლა არ გამახსნებია ეს მაღაზიაში. აქციაში იყო, ხუთი ცალი იყო დარჩენილი და არ შეიძლებაო გახსნაო და სტენდზეც აღარ ქონდათ და აბა აი რა ეტყობა, ნახე ეს გაშალე. აბა. ნახე. რა არ ეტყობა? ვარდისფერია ძალიან, შეხედე რა. ნახე რა ხვეშიანია. არა, კაია. ლამაზია. აგე, ლაშა ამბობს რომ კაჭ-კაჭიაო, მაგრამ არ ვიცი, ეს რა ჩიტია, რა საყვარელია. ესე რო დადის, თავს რო აქნევს. ფოტო მაინც გადამაღებინე. უიმე. მოკლედ მე და ლაშა მოვედით East Point-ში. აი ხა შეგიძლია გადამიღო, ნახე. მოგვშივდა და სახლში ისე ცხელა, საჭმელს არ ვაკეთებ სახლში. აუ რა კაია. ცხელი. ცხელი ყველის соუსი. ესეთი ფრი ავიღეთ, ლაშამ სამმაგი ჩიზბურგერი, მე ორმაგი. მე ავიღე ესეთი კენკრის მოხიტო, იმედია ალკოჰოლი არა აქვს. და ლაშამ აიღო ნაყინი. ისე ჯერ ნაყინი ჭამე, იმიტომ რომ გაგიდნება. ნაყინი არა, მე უკვე ფროსტი. ფროსტი. ნაყინის ფროსტი. ვანილის ფროსტია უკვე. იმედია ბავშვები არ უყურებენ ახლა ამ იმას. თორე დანაშაული შეგრძნება მაქვს. აი, აუ. ნა, ბავშვებს ბებო ისე გემრიელებებს აჭმევს. არა რა. აუ, რა კაია ხო? ყველის ცხელი. სცენა ტკბილია კი? ასე რომ თუ ბევრს ილაპარაკე. მარტო ამის გულისთვის ღირს ვენდი. მე კიდე ფროსტი მიყვარს. ეს აი ესე უნდა აი. აა. აა. ეგ ვერ მოვიფიქრე. იქ ეტყობა რომ მუკბანგებს არ უყურებ. აბა ეს გავსინჯოთ მოხიტო კენკრის. აუ რა კაია. ცივი გასინჯე. ძალიან მაგარია. ნაყინი ცივი არ არის, ეგეთ რამე თუ ინახება.